რა არაპატიეს ვახტანგ გოდეტიშვილს. მას არაპატიეს ის, რომ ის იყო პიროვნება. მას არაპატიეს ის, რომ მას ჰქონდა თავისი პრინციპები, თავისი მრწამსი. მას უნდოდა, რომ საქართველოს ღირსეული ადგილი ჰქონოდა საერთოდ მსოფლიო და განსაკუთრებით ევროპული ქვეყნების ოჯახში. მას უნდოდა, რომ ხელოვნება დაშორებოდა ცხოვრებას და დაეკავა თავისი ადგილი. აი სინტაგმა ხელოვნებისა და ცხოვრების ტრადიციული კავშირი დარღვეულიყო. მას უნდოდა, რომ მოდერნიზმი, აი ეს არაჩვეულებრივი საინტერესო ეტაპი საქართველოსშიაც მთელი სისრულით გაშლილიყო, რომ ადამიანებს ესწავლათ თავისუფალი აზროვნება. ადამიანები შინაგანად ყოფილიყვნენ თავისუფალნი, მშვენიერნი და შეძლებოდათ თავიანთი ნიჭიერების ადეკვატურად გამოხატვა.